ქრისტე აღსდგა ძვირფასო ტელემაყურებლებო გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. დილის გადაცემა განთიადი პირდაპირ ეთერშია და მომდევნო საათნახევრის განმავლობაში გიორგი მერებაშვილი და რუსუდან გეჯაძე თქვენთვის ვიმუშავებთ. ქრისტე აღსდგა გილოცავთ ბრწყინვალე დღესასწაულს. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად იწყებთ დღევანდელ დღეს. ვიდრე გადაცემის აღნოს შემოგთავაზებდეთ, რუსკა ერთად გაგვაცნობს ვის მოიხსენიებს დღეს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია. დღეს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია აღნიშნავს ივერიის ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ხატის, ასევე 6000 ღირსმოწამე მამის დავით გარაჯის უდაბნოში მოწყვეტილთა ხსენების დღეს. რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება დიდი დიღმის წმინდა 100,000 მოწამის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური ირაკლი დუმბაძე და ჩვენ ბრწყინვალე შვიდეულის შესახებ ვისაუბრებთ, ასევე ვისაუბრებთ ივერიის ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ხატის დღესასწაულის მნიშვნელობის შესახებ. ჩვენი მომდევნო სტუმარი იქნება კინომცოდნე ქეთევან ტრაპაიძე, რომელიც როგორც იცით, რამდენიმე დღის წინ გარდაიცვალა. ყველასათვის საყვარელი მსახიობი ლეილა აბაშიძე, სწორედ მის შემოქმედებაზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ სტუმართან ერთად. 6 აპრილს კი ჩინეთში ქალაქ ჩენდუს ფილარმონიაში მიწვეული იყო 3 ქართველი ოპერის მომღერალი. დღეს ჩვენ ამ ვიზიტის შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმრები იქნებიან ოთარ ნაკაშიძე და გიორგი ჭელიძე, ოპერის მომღერლები. ერთად გავიგებთ იმას, თუ როგორი წარმატებით გამოვიდნენ ქართველი მომღერლები ჩინეთის დიდ ფილარმონიაში. და ჩვენი ბოლო სტუმარი იქნება ისტორიკოსი მიხეილ ბახტაძე. ჩვენ კიდევ ერთხელ გავიხსენებთ 9 აპრილის ტრაგიკულ მოვლენებს. ვიდრე მოძღვარი შემოგვიერთდება, შეგახსენებთ, რომ დღეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტი ილია მეორე ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის დღესასწაულთან დაკავშირებით სიონის საპატრიარქო ტაძარში 12 საათზე პარაკლის აღავლენს, ვისაც სურვილი აქვს, შეუძლია რომ მიბრძანდეს სიონის საკათედრო ტაძარში და დაესწროს ამ მნიშვნელოვან მოვლენას. რამდენიმე წუთში მოძღვართან ერთად დავბრუნდებით, დაგველოდეთ. არის წარსული, აწმყო და მომავალი. და უფრო სწორად რომ ვთქვათ, არის წარსული და მომავალი. იმიტომ რომ აწმყო იმ წამს გადადის წარსულში. ეს ჩვენი ნაკლია, რომ დროში ვერ ვჯდებით ჩვენ. ეს ჩვენი ნაკლია, რომ დროს ვერ ვიყენებთ. მე გავოცებული ვიყავი, როგორ აფასებენ გერმანიაში დროს. ვეკითხებოდი, თუ როდის სდგებით ძილის შემდეგ. 5-ის ნახევარზე და მერე მიდიან სამსახურში და ზუსტად 6 საათზე იწყებენ მუშაობას. მისე განაწილებულია დრო, რომ თითქოს დღეც გრძელდება და თითქოს ღამეც გრძელდება. ადამიანი, როცა ასეთი კაცრი განრიგი აქვს მას, ის ყველაფერს ასწრებს. საქმეს ვერ ვასწრებო, ჩვენი ადამიანები ამბობენ. ეს იმიტომ, რომ ის დგება 11-12 საათზე. რა უნდა მოასწროს მან? დილის პერიოდში, თქვათ 6-დან 12-მდე, ისე ადვილად აკეთებს ადამიანი, ისეთი מחმილი გონებით აკეთებს, რომ შუადღის შემდეგ უკვე სულ სხვა არის. ჩვენ უნდა დავფიქრდეთ ამის შესახებ, დავაფასოთ დრო.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში შემოგვერთზე დიდი დიღმის წმინდა 100.000 მოწამის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური ირაკლი დუმაძე მოგესალმებით მამო ქრისტე აღსდგა. მამო რა მოგვიტანა ქრისტეს აღდგომა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანი დღეები არის ჩვენთვის ყველა ჩვენგანისათვის ქრისტიანის ცხოვრებაში და ყველა ჩვენგანი აი ამ დღეებში განსაკუთრებულად უნდა ფიქრობდეს, რომ ერთმანეთს ვახარებთ, ხო ქრისტე აღდგა, ყველა ვაპასუხოთ ჭეშმარიტად აღდგა და უნდა ფიქრობდეთ ყველა ჩვენგანი ამ სიკეთეზე, რაც ყველა ჩვენგანს ქრისტეს აღდგომა მოუტანა. რომ მოციქულები როდესაც მიდიან და ქადაგებენ, აი თქვა პირველი ხმათი ქადაგების საგანი სწორედ აი ამ აღდგომის სიხარულის ხარება იყო. ჩვენ ვიცით მარია მაგდალინელის ისტორია, რომელიც ჩადის იმპერატორ ტიბერიუსთან და ის ახარებს, რომ აი ჩემი მოწყვლარი აღდგა და ახარებენ რას, რომ სიკვდილი დაძლეულია სიკვდილი. და სწორედ აი ამ სიკვდილზე გამარჯვების დღესასწაული არის აღდგომის სიხარული. ჩვენ გავიმარჯვეთ სიკვდილს. ეხლა რა არის სიკვდილი? ყოველ როდესაც აი ამ აღდგომაზე მიდგება საუბარი, ყოველთვის იქვე ისმება კითხვა რა არის სიკვდილი. ანუ საიდან შემოვიდა ეს სიკვდილი ჩვენს ცხოვრებაში, რომ ჩვენთვის სიკვდილის თემა არის ძალიან არაბუნებრივი. ჩვენ იმენად რახან ვინაიდან მარადილობისათვის შექმნილი ადამიანები ვართ, აი თქვა შეიძლება ადამიანი უყუროდეს მიცვალებულს, თქვა და მის ხედართან იდეს, მაგრამ მისი გონება ბოლომდე არ იაზრებს, რომ თქვა ის გარდაიცვალა. თუმცა ეს ფაქტი მოხდება ჩვენ ცხოვრებაში, ჩვენი სული და სხეული ოდესღაც ერთმანეთს განეყრება, მაგრამ სული ხო თავისთავად სიცოცხლეს აგრძელებს, მაგრამ ღმერთს ესე არ შეუქმნია ადამიანი. ღმერთმა ადამიანი ერთთლიანობაში გქონდა ხორცი და სული ერთად. და როდესაც აი მოციქულები ქადაგებენ, რომ სიკვდილი დაიძლია, სწორედ აი სიკვდილის მნიშვნელობაზე სამახვილებდა ყურადღება, რა არის ეს სიკვდილი. ბიბლიაში წერია ესეთი სიტყვები, წმინდა წერილში, როდესაც ღმერთი ქმნის პირველ ადამიანს და დაადგენს სამოთხეში, აი დიდ უდიდეს სიხარულში, სადაც ადამიანს შეეძლო შემოქმედისათვის ეჭვი და ბედნიერი ყოფილიყო ადამი, ღმერთი ეუბნება ერთ საოცარ სიტყვას, რომ ეს ყველაფერი შენთვის მოცემული, მაგრამ როგორც კი ერთ ცნება იმ ცნებას დაარღვევ, კი უბრალოდ კი არ მოკვდები, სიკვდილით მოკვდები. ანუ ერთი არის რომ თქვა სიკვდილი რომ თქვა, როდესაც ჩვენი სული და სხელი ერთმანეთს განეყრება, მაგრამ მეორე ყველაზე უმთავრესი სიკვდილი ადამიანის ცხოვრებაში ეს არის ღმერთთან განშორება. ამიტომ აქედან გამომდინარე თქვა შეიძლება ადამიანი ფიზიკური გაგებით თქვა ცოცხლად დაიარებოდეს, მაგრამ სულიერად მკვდარი იყოს, იმიტომ რომ მას ღმერთთან ურთიერთობის ეს სრულყოფილი ფორმა, სრულყოფილი ურთიერთობა მას არ ეძლევა და შენ შემთხვევაში არიან ადამიანები, ვინც საერთოდ ამ ურთიერთობაზე უარს ამობენ და ღმერთს იგნორს უკეთებენ. ეკლესიის წიაღში ჩვენ საღვთო პრაქტიკაში არსებობს ესეთი წესი, თქვა, რომელიც შემორჩენილია ძველთაგან, ეს არის ცოცხალთა პანაშვიდი, თქვა, ადამიანი შეიძლება ცოცხლად დაიარებოდეს, მაგრამ სულიერად მკვდარი იყოს. ანუ ღმერთი, როდესაც მოდის აი ამ ქვეყანაზე მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე, სწორედ აი ამ პირველ ფორმას სიკვდილისას თავისი ჯვარცმით, თავისი აღდგომით აქაროს და ადამიანს უხსნის გზას სასუფევლისაკენ. ამიტომ არის ხოლმე რომ როდესაც ჩვენ დღესასწაულობთ აი აღდგომის უდიდეს სიხარულს და გვალოთ მთავარ საგალობლებს ჩვენის საეკლესიო აი ამ დღესასწაულისადმი მიწვნეს, ეს არის ქრისტე აღსგა მკვდრეთით, სიკვდილით და სიკვდილის დამტკბონელი, დასაფლავების შინათა ცხოვრების მინიჭებნა. ანუ ღმერთმა ეს პირველი ეს სიხარული თქვა აი ამ აღდგომისა რომ გახსნილი არის გზა სასუფევლისაკენ, სწორედ მიცვალებულად ჯოჯოხეთში ყოფ ადამიანს ახარა, ვისაც მოლოდინი ჰქონდა ხსნელისა. მაგრამ აქვე შეიძლება კითხვა გაჩნდეს, რომ აი რატომ ჩვენ ვლაპარაკობთ იმას, რომ ღმერთმა გამოგვიხსნა აი ამ სიკვდილის აი უმთავრესი ფორმისაგან ადამიანს საშუალება აქვს ღმერთთან ცოცხალი ურთიერთობისა, ბედნიერი იყოს, ამ ცხოვრებაში დაიარებოდეს და ამ ქვეყანაზეც უკვე გაიგოს აი მარადიულის, აი მიღმიულის უკვე რაც მოსალოდნელია ყველა მართალი ადამიანისათვის ბედნიერების გემო, აქვე გაიგოს, მაგრამ რატო დატოვა ღმერთმა ის მეორე ფორმა, თქვა სიკვდილის, რასაც თქვა სულის და ხორცის გაყრა ქვია. ჩვენ ვიცით, რომ ვიდრე მეორედ მოსვლამდე ბოროტ ძალას აქვს, ასე თქვა, უფლება, რომ თქვა შეუძლია მართ ადამიანთა სულები გამოსცადოს, ადამიანთა ცხოვრება გამოსცადოს და ხდება ესე, რომ
არიან ადამიანები, ვინც თავიანთი პირადი არჩევადი თავიანთ ცხოვრებას ბორო ძალას ომორჩილებენ, თქვა. აი ადამიანები მისნა დაისახოთ, რომ არ მინდა ღმერთი, არ მიყვარს ღმერთი და მე მინდა რომ ჩემი შინაგანი არჩევადით ბორო ძალას დავამორჩილო, თქვა, მისი საქმე აღოსულო. და წამოვიდნენ, თქვა, აი რამდენი ასეთი ადამიანი ყოფილა, თქვა, კაცობრიობის ისტორიაში, ვინც, თქვა, უამრავი საშინელება აკეთა, თქვა, ჰიტლერი, თქვა, ციკლაზე. თქვა, ნერონი, მანამდე, ხო, ეს ასეთი, თქვა, ტირანები ძალიან ბევრია. შეიძლება არ იყოს თქვა უმაღლეს მსახურება, უმაღლეს ხარისხზე, თქვა, რასაც იერარქიის საფეხური ქვია, შეიძლება უდავლესი იყოს, მაგრამ აი ბოროტ მოქმედი ადამიანი არის და წარმოვიდგინე ხო ესეთი ადამიანი, რომელიც თქვა ამ ქვეყანაზე მარადიულად იცხოვრობდა და თქვა სადღაც მის ბოროტებას წერტილი არ დაესმოუდეს, ერთი ცხოვრება, ჩვენი ცხოვრება, რომელიც ერთი ხშირ შემთხვევაში ერთი არის ადამიანთა ცხოვრებაში ფიზიკური გაგებით ერთი დიდი ტკივილია, თქვა და ადამიანი ფიზიკური გაგებით შეიძლება ვერ ხარობდეს ისე ძალიან ხო. აი ესეთ ადამიანის ცხოვრებაში რო წერტილი არ დასმულიყო, თელ ეს სამყარო იქნებოდა მთელი ერთიანი დიდი ბოროტება. მაგრამ და ღმერთი სადღაც აი მათ ცხოვრებაში აი ეს წერტილს უსვამს, რომ მათ ბოროტებას წერტილი დაესვა. მაგრამ მაშინ თუ ფიქრობთ, რომ კაი კეთილი ადამიანებიც ხო არსებობენ აი ამ ქვეყანაზე და რატო არ ეძლებათ მათ მაშინ კეთილი ადამიანს, თქვა მარადიულად, თქვა აი ხორცილეთ გაგებით აი ამ ცხოვრებაში იცხოვროს, თქვა. ხო, აქაც ერთი მომენტი არის, რომ ჩვენი სიკეთე არის ხშირ შემთხვევაში ნაძალადები. ჩვენ თქვა სიკეთეს რო ვაკეთებთ, ეს ისეთი სათუთი არის, ისეთი საგოგმანო არის, რომ თქვა კეთილი ადამიანი, რომელიც თქვა ამ ცხოვრებაში მისნა დაიდეს სახას, რომ სიკეთეს ემსახუროს. სულ არის ყოველ წუთს, ყოველ წამს არის ალბათობა იმისა, რომ მე შეიძლება სადღაც ფეხი წამისდეს და სადღაც ეს ჩემი სიკეთე დაიკარგოს და ამიტომ ღმერთი ამ კეთილი ადამიანის ცხოვრებაში სადღაც წერტილს უსვამს, რომ მისი სიკეთით გარდაიცვალოს და საბოლოო ჯამში მარადიული საყოველთაო აღდგომის მოლოდინით ვერ მოასწროს კიდევ რაღაცების დაშავა. და როდესაც აღდგება მისი სიკეთეც იქაც საბოლოო ჯამში შეფასეს. ასე რომ ჩვენ აი ამ აღდგომის სიხარულით, სწორედ აი ამ დიდ სიხარულს ვესასწავლოთ, რომ ღმერთმა ყველა ჩვენგანს მოგცეს საშუალება მასთან შეხებისა. გარდა ამისა კიდე საოცარი პასაჟი არის პატრიარქის ეხლანდელი ეპისტოლეში, რომ ჩვენ რომელიც ხას უსვამს მართლმადიდებლობის ჭეშმარიტებას და მართლმადიდებლური რელიგიის აი რა ვიცი ესე თქვა უნიკალურობას და უდიდებულესობას, ასე ვთქვათ, ესეთი სიტყვები ამ წერია, ვინც წაიკითხა პატრიარქის ეს ან მოისმინა პატრიარქის ეპისტოლე, რომ მართლმადიდებლობა არის ერთადერთი სარწმუნება, სადაც არა ადამიანი ემსახურება ღმერთს, არამედ ღმერთი თავად მოდის ადამიანთა სამსახურებლად და ეს საოცარი არის, რომ ღმერთი თავად გიჩვენებს აი მაგალითს თავდაბლობისას, სიყვარულისას და მაგალითს გიჩვენებს უმაღლესი მსახურებისას, თუ შენ გინდა და აი გონებით აცნობიერებ, რომ მოგიწევს სადღაც, აი თქვა ღმერთის წინაშე წარდგომა და სადღაც შენი საქმეების შეფასება მოგვიწევს ამისა, ხო? და ღმერთი აუცილებლად შეაფასებს ჩვენს ცხოვრებას, ქრისტიანს შეუძლია რომ დაიხარჯოს ცირედით ამ ქვეყანაზე და უმაღლესი მიიღოს მარადიულში. მოკლედ ეს სიხარული არის. მამა ირაკლი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, თემა, რომელიც ყოფითი არის ჩვენთვის და აუცილებელიც, ეს არის საფლავზე გასვლის თემა. ძალიან ბევრი შეკითხვა ისმის ხოლმე ამასთან დაკავშირებით. ხშირად swame შეკითხვებს შეიძლება თუ არა კვირა დღეს გასვლა საფლავზე, რომელ დღეს უნდა გავიდეთ, როგორი ფორმით, საკუთარ მიცვალებულზე და ეს არის ტრადიცია თქვენ საუბრისას ბრძანეთ, რომ ეს არის დღესასწაული, რომელიც ზღვარს შლის ცასა და მიწას შორის. ანუ ჩვენ ვახარებთ საკუთარ მიცვალებულებს, რომ ქრისტე აღსდგა. აი როდის უნდა ვახაროთ ეს ისმის ხოლმე შეკითხვა. ორ შაბათს, სამ შაბათს თუ კვირას საკითხავია, აი რატომ არის ეს კიდევ მოუწესრიგებელი თემა? ზოგი ამბობს, რომ კი ბატონო, შეიძლება როცა გინდა მაშინ გახვიდე, ოღონდ არ იგლოვო. ზოგი ამბობს, რომ არა, არ შეიძლება კონკრეტულად კვირას გასვლა, ჯობია ორ შაბათს და სამ შაბათს და ასე შემდეგ. თქვენ რა სიტყვებით? საერთოდ ეკლესიური ტრადიციით მიცვალებულთათვის გამოყოფილი დღე, როდესაც ეკლესია თქვა მიცვალებულებსაც იხსენიებს, აი ამ აღდგომის შემდეგ, როდესაც თქვა ხდება საფლავთა კურთხევა, ეს არის აღდგომიდან მე-9 დღე. და ჩვენ საეკლესიო ქართული ეკლესიის ეკლესიური ცხოვრების პრაქტიკაში დამკვიდრდა ესეთი წესი, რომ თქვა აღდგომიდან მეორე დღეს ორ შაბათ დღეს გადიან ხოლმე, რომ თქვა ძირითადად ხდება ხოლმე თქვა ადამიანი ჩიბო რაიონში არის ჩასული, თქვა დიგმერეში, მე-9 დღეს კიდეში ბაღან მოუწევს ჩასვლა და ამიტომ გადის ხოლმე საფლავზე. კიდე მე ბავშვობიდან მქონდა ესეთი შინაგანი
ბევრი კითხვა მსგავს საბჭოთან დაკავშირებით, რომ აი თქვა ხორი ძველად ეკლესიები ყოველთვის ხშირ შემთხვევაში საფლავებს შორის იყო აშენებული თქვა და აი მაგალითად მე გავედი აი ამ მივედი ამ ტაძარში მხამე გავათენე და თქვა გამოვედი და ხედავ მიცვალებულთა საფლავებს როგორ თქვა აი მათ რო ვახარო თქვა რომ ქრისტე აღსგა ქრისტიანებო თქვა ხო ისინი ქრისტიანულ დამარხულები არიან თქვა უმეტესი წილი ვინც თქვა აი ამ ქრისტიანულ სასაფლაოზე არის დაკრძალული მათ რო ვახარო ამით რამე რჯულს ვღარღვე მე ესე ვფიქრობ რომ აი როგორც სახარებისეული სიტყვებია რომ არა ადამიანი შეიქმნა რჯულისათვის არამედ რჯული შეიქმნა ადამიანისათვის და მე ვფიქრობ რომ თავი ეს დღეები არ არის გლოვის დღე აი თქვა რომ გიხარი შენ უნდა გიხაროდეს რა რომ ქრისტე აღსგა სიკვდილი აღარ არსებობს აი თქვა თუ შენ გტყივა რომ შენი ადამიანი თქვა შენი ახლობელი არის გარდაცვლილი ხო უნდა რწმენა თუ ქრისტიანი ხარ და რწმენა გაქვს იმისა რომ ჩვენ უნდა აღდგე და ჩვენი რწმენის ქვაკუთხედი არის რომ ეს აღდგომის დღესასწაული იმიტომ რომ პავლე მოციქული ამბობს რომ თუ ქრისტე არ აღდგა რა ჩვენ რწმენას ამ ჩვენი რწმენაც ამაოა იმიტომ რომ რამდენ რაღაცას ვიკვდეთ ამ ქვეყანაზე რამდენ რაღაცას თქვა ვითმეთ ყოველ შემთხვევაში თქვა სულს არ ვაკეთებთ თუ მაქსიმალურად ჩვენ თავს მოთხოვთ სიკეთის კეთება და თუ ქრისტე არ აღდგა და ჩვენც არ აღდგებით მაშინ ჩვენი რწმენა ამაო ყოფილა ხო და აი ამ რწმენის იმედი ამ აღდგომის იმედით ვართ ყველა ჩვენგანი ამიტომ როდესაც ადამიანი უყურებს თქვა რომ იცი ეს გააზრებული გაქვს ყველაფერი ხო მაშინ გლოვა უნდა მაქსიმალურად უნდა ეცადო რომ შეწყვეტო რომ შენ ქრისტესთან მიხვედი იმ აღდგომის დღეს ხო ქრისტეს სიხარულით მიხვედი სიყვარულით მიხვედი შევა ყველანი ამ საზომამდე არ აღწეულოდ რასაც ქრისტეს სიყვარული ქვია მაგრამ წმენა ხომ მაინც გო ქრისტესი და აქედან გავდინარე ქრისტიანული ცდილობდეს მაქსიმალურად აი თავისი ემოციები ამ ხრი მოთოკოს და იმ აღდგომის რწმენის იმედით თავის თავში მაქსიმალურად ეს ემოცია უკან დახიოს. მაგრამ თქვა რომ მე ვახარო, ამით მე ვფიქრობ პრობლემა არ არის. თქვა იგივე ჩემს მიცვალებულს მომიწია კვირა დღეს თქვა სასაფლაოზე გასვლა თქვა და მე ვახარე ჩემს მიცვალებულს, ამით მე გურჯულს არ ვარგო. და ამასთან დაკავშირებით კიდევ მახსენდება მამა ჩვენი საოცარი წმინდა მამების, ბეთანელი მამების იონის და გიორგის ხოვება რომ მამა იონი ადრე გარდაიცვალა და მამა გიორგი დარჩა მარტო მონასტერში. და მოხდა ისე რომ აღდგომის აი წინვალი შვიდეულში დედები თბილისიდან დედები ახალგაზრდა ქალბატონები ჩავიდნენ მორწმუნე ქალბატონები მასთან და ეკითხა მამა გიორგი ეკითხება რომ თუ იყავით მამა იონის საფლავზე გასულიო კიო ვიყავით თუ გასულიო და ახარე თუ ქრისტე აღსგაო კიო ახარეო და მამა მე არაფერი არ გიპასუხა თუ მამა გიორგი ეკითხება და არაფერი და მე რო ვიყავი გასული და უთხარი მამა იონე ქრისტე აღსგა მან მიპასუხა საფლავზე ჭეშმარიტად აღსგაო ანუ ეს მამებს აი თქვა მე ვფიქრობ ეს ზღვარი არ ქონდა თუ მაინც ჩარჩო მაინც რომ ეს აი ეს უნდა ყოფილიყოს თუმცა ეკლესია თქვა ქაოტური რო არ იყოს ეს ყველაფერი საფლავთა კურთხევის დღეს გვეუბნება რომ არის აღდგომიდან მე-9 დღეს ვიღაცამ ორშაბათს გადმოწია ვიღაცას თქვა მოუხრეხდა კვირას გავიდა საფლავზე მე ამით ვფიქრობ რომ ამით რჯული არის ყოველ შემთხვევაში რომ სიხარულის დღეები არის უარესაც გიტყვით რომ ხშირ შემთხვევაში ის რაღაცა წესები ასე ვთქვათ დადგენილი წესები თქვათ რაც აი ეს უნდა მოიქცეს თქვათ აღდგომის აი თქვათ ვინც ჩასული არის ყოფილა თქვათ იერუსალიმის ტაძარში ყველაფერი ირღვო ყველაფერი თქვათ ასე თქვათ აღარანაირი კანონზომიერებას არ ექვემდებარა რაც ემოცია განსაზღვრავს სიხარული არის გიხარია თქვათ შენ ამ სიხარულს შენ მიცვალებულის მიმართ თქვათ ამ დღეს გამოხატავ მნიშვნელობა არ აქვს მაგრამ ყველაზე მთავარი ყოველდღიურობა რა არის რაზე არის მისაქცევი რომ შენ შემთხვევაში თქვათ ეს საფლავთა გასვლა ჩვენთვის აი საფლავთზე გასვლა თქვათ ხო ძირითადად შემთხვევაში გადაქცეული ხომ და აი მარტო დალევასთან ხრეობაში უკაცრავად არ ვიწყნოს მაყურებელმა ხშირად რაღაც ფორმას კარგავს და გადადის რაღაცა უზომობაში. კი ბატონო, აი ეს ცოტა ქრისტიანისათვის მეუღებელი, იმიტომ რომ ეხლა ვინც როგორი უნდა იყოს ფორმა, აი როგორ უნდა გავდევით? აი თქვა ადამიანი გადის თქვა მიცვალებულს ახარებს თქვა შეიძლება თქვა ადამიანი მორწმუნეს გაუჩეს სულ თქვა ერთი ჭიქად იქაც აწევს მაგრამ რასაც სიმთვრალე ქვია ყოველ შემთხვევაში მე ამას ხაზგასმულად ამამხოლმე რომ სიმთვრალე ქრისტიანისათვის ცოტა მეუღებელი იმიტომ რომ აი ხა ქრისტიანის გონება როგორ უნდა იყოს მოწყობილი
აი მაგალითად ქრისტიანის გონებაში და გულში მუდმივად იესო ქრისტეს სახელი უნდა იყოს ამოკვეთილი. მე მიფიქრე იმაზე, რომ რატო გძალავენ მამები თქვა სიმთვრალეს, დარევას. აი ვინც პატარა ღვაწლი მაინც გაუწევია თქვა, რომ გონებაში ქრისტე ყავდეს და ეს არის უმკაცრესი ღვაწლი თქვა, რომ შენ ლოცულო თქვა, ცდილობ რომ აი ქრისტე მოიწვიო და როდესაც თქვა ეს გონება თქვა დაიბინდება, მე წაიშლება ყველაფერი იმ გონებაში ქრისტე აღარ ჩერდება და აი მამებისთვის სადავე როდესაც ქრისტე გულში აღარ იყო და გონებაში აღარ იყო, ეს წუთებიც უკვე ტრაგედია იყო, აი ჯოჯოხეთად იქცეოდა, იმიტომ რომ ჩვენი 64 რა არის. 64 ეს არის ქრისტესთან ერთად მარადიულად ყოფნა და ამ გაგებით ადამიანს შეუძლია 64 აქვე ამ ცხოვრებაშივე მოიწყოს. თქვა რა გაგებით, რომ გულში თუ ქრისტე ეყოლება, მის გულში უკვე 64 არის მოწყობილი. ამიტომ მამები ხაზგასმულად კაცრად ეკიდებიან ამ დალევის თემას, რომ სიმთვრალე ეს არის დამღუპელი ხშირ შემთხვევაში დამღუპელი ქრისტიანის ცხოვრებაში. ამიტომ შეიძლება ერთი ჭიქა დაილიოს, თქვა მიცვალებული მოხსენ ჩვენი ცხოვრებაში, მაინც ღვინოს ესეთი თემა უკავია, ესეთი ადგილი უკავია, რომ ნებისმიერი თქვა სურვილი, თქვა სუფრაზე რო ვარ თან სად ლოცვა უკავშირდება სასმელი ჭიქის აწევასთან, ხო? რა ეს ზომიერი უნდა იყოს, მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. მამო, ჩვენ ახლა ბრწყინვალე შუდელში ვიმყოფებით და რატომ არის ეს კვირა ბრწყინვალე? იმიტომ რომ ყოველი დღე თუ აი ვინც ვინც ჩახედილი არის აი ამ საეკლესიო ცხოვრებაში, ან ლიტურგიკულ ცხოვრებაში, ის ნახავს, რომ ყოველი დღე არის აი გახსენება მაქსიმალურად სწორედ აი ამ აღდგომის სიხარულის. ეხლა ეს რა მომენტი არის? ჩვენ ვიცით, რომ მოციქულები, რომლებიც შეესწრნენ ქრისტეს აღდგომას და ისინი შეკრებილი არიან ერთ ოთახში, ერთ სახლში არიან შეკრებილი, ჯერ ებრაელთა შიშით, რომ ებრაელები მათ დაძლებენ მოსაკლავად და ისინი ერთ ოთახში არიან შეკრებილი, თქვათ, მათ იხილეს ქრისტეს აღდგომა. მაგრამ მიუხედავად ამისა, ისინი ერთ ოთახში არიან, არ გადიან ამიდან, ებრაელები მათ დაძლებენ მოსაკლავად. და ყოველ დღე რაღაცნაირად ქრისტე ამ მოციქულებს ანუგეშებს, ანუ მათთან არის. სიმბოლური არის, ასე რომ თქვათ, აი ამ აღდგომის ბრწყინვალე შუდელში ეს აღსავლის კარი არის ყოველთვის ღია და ამ აღსავლის კარის წინ არის დადებული ეს არტურასა პური, რომელსაც ჩვენ არტოს ვეძახით, რომელიც შემდგომში კვირა დღეს განიტეხება. ნიშნად იმისა, რომ ქრისტე ჩვენთან არის, როგორც მათ მოციქულთა ვერ ხედავდნენ ეს მოციქულები თქვათ მაცხოვარს, მაგრამ მაცხოვარი მათთან ერთად იყო, ასევე ქრისტე არის ჩვენთან, ჩვენს გარშემო არის, ამიტომ ეს დღე მაქსიმალურად ყოველ დღე ხდება ამ აღდგომის დღესასწაულის განცდა, ხელახლა ასე თქვათ გადახალისება ჩვენ შინაგანში. და ყველაზე მთავარი ახლა როდესაც აი ამ კითხვასთან ამ საკითხთან მიდგება აი ამ საკითხს მივადგები, თქვათ რა არის აი აღდგომის სიხარული, თქვათ, ხო? შეიძლება აი მაგალითად გაგვიგია თქვათ ტერმინი, რომ ვიღაცა თქვათ აღდგომის სიხარული განიცა და აღდგომის სიხარული ქრისტეს ღმერთობის სიხარული არის. აი რომ ქრისტე ღმერთი არის, შენი ის ვისაც შენ გჯერა ის ღმერთი არის, შენთან სამსახურებლად მოვიდა, შენთან ახლოს მოვიდა და შენც გაქვს საშუალება რომ მისი სიხარული განიცადო. ოღონდ რა შემთხვევაში თუ შენ მაქსიმუმს გააკეთებ რა ცხოვრებაში, რომ ქრისტე შეიყვარო. თუ შენ გაქვს თანაგანცდა იმ ტკივილისა, რომელიც გავიარეთ და იმ სიხარულისა, რომელიც ელოდება აი ამ გზას. აი აღდგომის დღესასწაულზე არის ეს პატარა საოცარი საგალობელი, რომ აი მორწმუნე ადამიანი თუ უსმენს აი ამ საგალობელს, მოისმენს, რომ გუშინო შენთანა ჯვარს ვეცმოდი მაცხოვარ, დღეს შენთანა დაავდგები. და ეს მასთან ჯვარცმა და აღდგომა უნდა იყოს ქრისტიანის აი ცხოვრების თავი, აი ასე ვთქვათ, მისწრაფება, რომ ქრისტეს ტკივილი განიცადოს და ქრისტეს აღდგომის სიხარული განიცადოს. შენ შემთხვევაში როგორ ხდება ხოლმე, თქვა დღესასწაული ჩაიბის რაღაც მომენტში, გუღი მყამოთ, დგეხარ, თქვა ელოდები რაღაცა განცას, უცბად აი თქვა შეიძლება რაღაც ხელოვნური განცდა გამოიწვიო, მაგრამ ის რასაც ქრისტეს სიხარული ქვია ის არ არის. მაგრამ მე ვარწმუნებ ყველასთან ჯერა რომ ღვთისმადლით იქნება ეს ჩვენ ცხოვრებაში, თუ ჩვენ ცხოვრების თავარ დევიზად ვეცდებით რომ ქრისტეს სიყვარული გულში შევიძინო. მამა ირაკლი, ხშირად რაღაცა ისმის ხოლმე აზრი ქილიკური ერთგვარად ივერის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატთან დაკავშირებით არა, მაგრამ ღვთისმშობლის წილმხედრობასთან დაკავშირებით ჩვენი ქვეყნისა და აი ამასაც რომ შევეხოთ, რას ნიშნავს ჩვენთვის არა მივატოვო საზეპურო ერი დაარქვა, ხო, დედა ღვთისმშობელმა და აი ამ ფონზე კიდევ რაღაცა ქილიკი სიცილი ისმის ხოლმე, აი რატომ?
ეხლა ურწმუნო ადამიანი იყო, ვისაც ურწმუნო ადამიანი ყოველთვის ნებისმიერ თქვა სიკეთეს სიწმინდეს ყოველთვის ქილიკურად მიუდგება და თქვა დამცინავად. თქვა თქვენ იცით რომ სერაფიმ როუზის საოცარი სიტყვები არსებობს, რომ ბოლო ჟამისო რელიგია იქნება ნიჰილიზმი, ანუ ნიჰილისტური დამოკიდებულება ყველაფერი სიწმინდის მიმართ, თქვა თუ კი რაღაცა ვიღაცისთვის წმინდა არის, იმის მიმართ დამცინავი დამოკიდებულება. ჩვენთვის ეს არის უდიდესი სასოება, რასაც ღვთისმშობლის სიმხდრეობა ქვია, იმიტომ რომ ჩემი აი განცდი და ჩემი რაც წამოვიზარდე და თქვა ვცდილობ რომ მაქსიმალურად უფრო კარგად ჩავიხედო თქვა საქართველოს ისტორიაში, ჩემი მაგალითად ეხლა უფრო მეტად მოდის განცდა იმისა, რომ ჩვენ არ უნდა ვარსებოდეთ აი ამ სამყაროში, როგორც ქართველები თქვა, იმიტომ რომ წარმოვიდგინეთ ვართ მუსულმანურ რკალში, გეოგრაფიულად რო ავიღოთ, ხო? რკალი გვაქვს მოქცეული მუსულმანურად, ჩვენს გარშემო ქრისტიანი ერი არ არსებობს, ასე თქვა, რასაც მართლმადიდებელი ქვია, ეს სწორი სარწმუნოების მატარებელი და აი ამ დროს შენ მოხვედი ისე რომ შენი თვითყოფადობა, შენი ეროვნული თქვა, შენი სარწმუნოება შემოინახე, ეს თუ არა ზეციური, შეწევნა ფიზიკური გააზრებით, თქვა, გამის წარმოდგენა შეუძლებელია. და ამასთან დაკავშირებით პავლე მოციქულს უწევს ესეთი სიტყვები, რომ ჩვენო ქრისტიანები გავართ იმ ადამიანებს, ვინც წესითო შინაგანადო ღარიბები ვართ, მაგრამ მრავალ განმადიდებთ, წუხარები ვართ, მაგრამ სულ მარად გვიხარის და აი ღვთისმშობლის წილხოდრობას როდესაც გავსი დამოკიდებულება, მსგავსი თემა არის, რომ ვიღაცისთვის შეიძლება საქილიკო არის ჩვენ, მაგრამ ჩვენი რწმენის ასე თქვათ, ჩვენი სასოება არის ჩვენი დედა ღვთისმშობელი, ჩვენ ყველა ჩვენგანისათვის. აი ამ ვისაც თქვათ შეიძლება ეჭვი ეპარება მსგავს ღვთისმშობლის წილხოდრობასთან დაკავშირებით გავახსენებ და ვთხოვ რომ წაიკითხოს თქვათ ილარიონ ქართველის აი ძველი მე-9 საუკუნეში რო ცხოვრობდა იმის ცხოვრება. ილარიონ ქართველის ცხოვრება. და მის საოცარი ფაქტი წერია, რომ ილარიონ ქართველი არ მიიღეს შავმთაზე მონასტრის წინამძღვარმა, რომ უთხრა რომ მის ილარიონ ქართველი და მისი ორი მოწაფე, რომელმაც თავი შეაფარეს ერთ-ერთ ღამე გაართიეს ერთ-ერთ მონასტერში და მეორე დღეს მოითხოვეს რომ წირვა ჩაეტარებინ და ბევრმა მონასტრის წინამძღვარმა მოთხოვა რომ წადით თუ ეხლა აქედან მე არ გიცნობ თქვენ რა ენაზე ლაპარაკობთ არ ვიციო და იმ ღამეს ეცხადება ღვთისმშობელი აი მონასტრის წინამძღვარს ეუბნება რომ ბოროტო ბერო ჯერო პირველ რიგშიო შენ ვალდებული ყავი ჩემი ძისო ცნება შეგესრულებინა სტუმართმოყვარეობისა მაგრამ გარდა ამისა ეს ხალხი ჩემი მოდგმისანი არიან და ვიც მათ მეწინააღმდეგება მე მეწინააღმდეგება ეს იმ ილარიონ ქართლის ცხოვრებაში არის დაწერილი და საიდან ჩანს კიდე აი მონასტრის დროს ნამდვილად გაის გამოცხადებითად მიიღო ეს ჩვენება აი ამ მონასტრის წინამძღვრმა მეორე დღეს ეხვეწება ილარიონ ქართლს ოღონდ გაჩერდი რომ ღვთისმშობლის თქვა საჯირი მე არ დავმისახურო და შენ აქ იყავი და რამდენ ხანსაც გინდა როგორც გინდა ისე იცხოვრე თქო და ილარიონ ქართველი აი ამ შემთხვევაში რამდენიმე ხანი გაჩერდება ამ მონასტერში მაგრამ მე მიდის და გარდა ამისა მე ვისაც სურვილი აქვს რომ თქვა გაიგოს როგორ გამომჟღავდა ღვთისმშობლის მეოხება ჩვენი ერის ისტორიაში გადახედოს ქართლის ცხოვრებას და უამრავ მაგალითს ამოიღებს იმისას როგორ ზრუნავს დედა ღვთისმშობელი საქართველოს და ის რო თქვა ივერის ღვთისმშობელი სწორედ აი ეს უდიდესი ხატი უდიდესი სიწმინდე ათონის მთისა სწორედ ქართულთა მონასტერს მიეკუთვნა ესაც ღვთისმშობლის განსაკუთრებული ფარველობას მიანიშნებს ასე რომ ეს ჩემი აზრით მორწმუნე ადამიანისათვის ეს არის აი ეს ყოველგვარი ეჭვის გარეშე მისაღები ცნობა რომ დედა ღვთისმშობელი ქართველებს განსაკუთრებულად ფარავ. სწორედ დღეს აღინიშნება ივერის ყოველწმინდა ღვთისმშობლის ხატის ხსენების დღე და ამასთან დაკავშირებით 12 საათზე პარაკლის აღავლენს მისი უწმინდესობა ილია მეორე გილოცავთ კიდევ ერთხელ. ეს გილოცავ და ღმერთო. უღრმესი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. დილის გადაცემა განთიადი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში ქრისტე აღსგაზრდას ტელემოყურებლებო კიდევ ერთხელ მოგილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. რამდენიმე დღის წინ გარდაიცვალა ყველასათვის საყვარელი ქართველი კინომსახიობი ლეილა აბაშიძე, სწორედ მის შემოქმედებაზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ სტუმართან ერთად. შემოგვერთ და კინომცოდნე ქეთევან ტრაპაიძე მოგესალმებით ქალბატონო ქეთევან, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ასევე დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა ფენომენი იყო ლეილა აბაშიძე ქართული კინოსთვის?
იცით, ზოგადად იმ პერიოდში, როდესაც ლეილა აბაშიძე ქართულ კინოში მოდის, შეიძლება დავარქვათ არა გარდაქმნების, არამედ რაღაც გარკვეული ტიპის ერთფეროვანი ხანა, იმიტომ რომ ეს გახლავთ 40-50-იანი წლები და არ დაგვაუწყდეს, რომ მისი პირველი როლი ხაჯანას გულისხმობ ამ შემთხვევაში უკავშირდება მცირე ფილმიანობის პერიოდს. მცირე ფილმიანობა საკმაოდ კრიზისული მოვლენა გახლავთ ქართული კინოსთვის, ბუნებრივია ეს ყველამ ვიცით, მაგრამ თუნდაც აქედან გამომდინარე, შემდეგ ის პერიოდი, რომელიც 40-იან წლებს მიევა და ეს 50-იანი წლებია, ძალიან ისეთ მკვეთ ასოციაციებს იწვევს მართალი რო გითხრათ ზოგადად იდეოლოგიურ კინოსთან ამ პერიოდში. იქმნება სტერეოტიპები, ერთნაირი სახეები, ბუნებრივია, გმირები და პერსონაჟები, რომლებსაც რაღაცა კლიშე ახლავს თან ამ ხასიათში. ამას ვერც ჩვენ ავწდით. ამიტომ ამ პერიოდის ქართული კინემატოგრაფი კი, რა თქმა უნდა, ქმნის თავის სტანდარტებს, უდაოდ. ამას გვერდს ვერ აუვლით, მაგრამ აი ამ სტანდარტებშიც თავისთავად იქმნება ხასიათები და სახეები, რომელიც შემდეგ მაყურებელს ამახსოვრდება და ძალიან უყვარს. მით უმეტეს თუ მას საქმე აქვს ამე გამორჩეულ აი ესეთ ნიშანდობლივ მახასიათებლებთან, რომელიც ამახსოვრებს ამა თუ იმ მსახიობის სახეს, ქცევას. ჭინა მაგალითად ყველა კი ბატონო, ეს ცოტა გვიანდელი ნამუშევარია, კი რა თქმა უნდა, მაგრამ ამასობაში თქო, აი სწორედ ამას ვამბობ, არ დაგვაუწყდეს ეპოქა, რომელმაც შექმნა ეს ფენომენი, ხო, შექმნა ლეილა აბაშიძე როგორც გმირი და შექმნა ზოგადად ახალგაზრდა ქალი მსახიობი მოვლენა ეკრანზე, რომელსაც იმ პერიოდისთვის თან რაღაცა აი ესეთი გამორჩეული მახასიათებლები ქონდა, გარდა გარეგნული ნიშნების, რომელიც ახლოს იყო მაყურებელთან, ცნობდა ის ხანდახან თავის თავს, თავის სურვილებს, თავის ოცნებებს, რომელიც იმ ქვეყანაში და იმ ეპოქაში უტოპიურია. მოდით ამაზე შევთავაზოთ. არ მოწონდა ქაბატონო ქეთი მას ამ როლების თამაში, მაგრამ ის ერთგვარად მოეგო ეპოქას. ზოგადად ერთგვარობა არ მოსწონდა. ნამდვილად ასეთ მსახიობი გახდათ, რომელიც ოცნებობდა სხვადასხვა თვისებებზე, თავისებურებებზე, რომელსაც როგორც მსახიობი მოერგებდა, გამოიყენებდა იმპროვიზირებაზე, რომელიც აი აუცილებლად ნებისმიერ ამის საშუალება არ მიეცა, შეიძლება თქვა. იცით რა, ზოგადად ეპოქა არ იძლეოდა დიახ ამის საშუალებას და შემდეგ უცნაურად მოხდა ის გარდატეხის პერიოდი, რომელსაც ჩვენ ქართული კინოს გარდატეხის და ასე ვთქვათ სრული გარდაქმნის პერიოდს უკავშირებთ 60-იანი წლების საწყისი და ზოგადად 60-70-იანი წლები, უბრალოდ არ აღმოჩნდა ნაყოფიერი ნიადაგი იმისთვის, რათა ლეილა აბაშიძე როგორც კინოგმირი განვითარებულიყო, კინოგმირის მრავალ სახეობას და ნაირ სახეობას გულისხმობ. და მიუხედავად ამისა, ყველა იმ ნამუშევარში, რომელიც დღეს ღიმილს გვრის, თავისი გულუბრყვილობით, თავისი სტერეოტიპებით თუ გნებავთ, თავისი ზოგადი ფონურობით და ფასადურობით, რომელიც აი ურყევი ნიშანია სოციალისტური კინემატოგრაფისა, მიუხედავად ამისა ის ამახსოვრდება მაყურებელს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რამდენად შეიძლება სახალხო მოვლენა დავარქვათ, ყოველივე ამას ეს არ ვიცი, ამას ალბათ განსჯის ისტორია და ეპოქა, მაგრამ ზოგადად ასეთი სახეები არსებობს კინოს ისტორიაში. ყველა ქვეყანაში, დასავლეთში, რუსულ კინემატოგრაფში, რუსულ საბჭოთა კინემატოგრაფში, საბჭოთა ეპოქის კინემატოგრაფში, პოსტსაბჭოთა კინოში, კი ბატონო, არსებობს ამერიკულ კინოში, დასავლეთ ევროპულ კინოში არსებობს ასეთი მოვლენა, რომელიც აი სახალხო გმირთან, სახალხო პერსონაჟთან იგივდება ხოლმე. გესმით, მისი უბრალოება და უშუალოდ მისი უშუალობა განაპირობებს ყოველივე ამას. დრამატურგია, რომელსაც 50-იანი წლების კინემატოგრაფი და თუ გნებავთ 40-იანი წლების საბჭოთა კინემატოგრაფი იყენებდა ახლოს იდგა ამ სტერეოტიპებთან. ამიტომ აი ამ ერთიან სივრცეში ლეილა აბაშიძის მიერ შექმნილი ხასიათები ხშირად არ განსხვავდებოდა ერთმანეთისაგან. თუმცა ის ცდილობდა მაგალითად მაია ცხნეთელი, რომელიც ჩვენს მაყურებელს ახსოვს და მის ნაწილს, ერთ ნაწილს ძალიან უყვარს, განსხვავებული როლი იყო, ბუნებრივია, გარდა იმისა, რომ მას მოუხდა ძალიან ისეთი ბევრი ბარიერის გავლა და გადალახვა იმისთვის, რათა ეს როლი შეესრულენ. გარდა ამისა, ის ცნობილი იყო ქართველი მაყურებლისთვის, როგორც მსახიობი, რომელიც არაფერს არ უშინდება, შეუძლია ჯირითი მართავს მანქანას, იმ ეპოქაში, კი ბატონო, შეხვედრამთაში ასევე ნამუშევარი, რომელიც მაყურებელს ასევე თავისი გულუბრყვილობითა და პირდაპირობით იპყრობდა, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ხო, ეს რაღაცა ძალიან ნაცნობი ფსევდო კომედიურ სიტუაციური გარემო, რომელიც მას ხიბლავდა, რომელიც ასევე ალბათ შორს იყო სინამდვილისაგან და რეალობისაგან და იმ რეალ
მკითხველობისაგან, რომელიც 60-იანი წლების კინემატოგრაფმა მოიტანა შემდეგ ეკრანზე. საკმაოდ თამამი იყო ის თავის შემოქმედების სადმიც როგორც სცენარისტი, ესეც ცადა ხო, არ მე მგონი. ხო, რა თქმა უნდა, თუმცა გულწრფელად გეტყვით, კი ბატონო, თანაავტორიც გახლდათ. ფილმიც გადაიღეს მის ერთ-ერთ სცენარს. კი ბატონო, თუმცა კი ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, მას უფრო დიდი არეალი ექნებოდა და უფრო კარგად იმუშავებდა, როგორც კინომსახიობი, ამის საშუალება რომ ყოფილიყო და ზოგადად სივრცეს რომ შეეწყო ხელი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ აი ეს ეპოქა და გარდატეხა ასეთი მკვეთრი არ ყოფილიყო. თუმცა აი აქვე გეტყვით, რომ მისი ერთ-ერთი ნამუშევარი ლანა ღოღობერიძის ფილმში ორომტრიალი საკმაოდ მნიშვნელოვანია დღესაც. აი მე მომიხდა ამ ცოტა ხნის წინ ყოველივე ამის კიდევ ერთხელ გადახედვა და მინდა გითხრათ, რომ მართლაც საინტერესო შთაბეჭდილებას ტოვებს, იმიტომ რომ ჯერთი აღნიშნეს კრიტიკოსებმა, აღნიშნა მაყურებელმა, აღნიშნა დასავლეთის მაყურებელმაც, რომლისთვისაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი დრამატული გმირის გარდასახვა აბსოლუტურად აი ესეთ ჩვეულებრივი მოვლენაა და გმირის სხვადასხვაობა და ხასიათის ნიშნით ძიება კინემატოგრაფში ძალიან ესეთი ჩვეული მოვლენაა, პროფესიონალ მაყურებელსაც გულისხმობ და მათთვის ძალიან საინტერესო იყო ის სახე, რომელიც ორომტრიალში შექმნა ლეილა აბაშიძემ შორს ყოველგვარი კომიკურობისაგან, ფსევდოზედაპირულობისაგან, ჩანს ამ ნამუშევარში უდაოდ სურვილი, რომ დრამატიზმის სიტუაციისა და მთელი სიღრმე რაც ამ ხასიათს უნდა ახლდეს, შეიძლება ამოვიდეს და როგორ უნდა ამოვიდეს ზედაპირზე, როგორ ხდება ადამიანის სულში და მის ცნობიერებაში ფარული გრძნობების გამომჟღავნება მართალი გითხრათ ზედმეტი პათეტიკის გარეშე. რაც სხვათა შორის თავის მხრივ რთულია და რაც აი იმ ეპოქას და იმ ეპოქალურ კინემატოგრაფს ახლდა, რომელზეც მე და თქვენ დავიწყეთ საუბარი, რომელშიც ლეილა აბაშიძეს როგორც კინომსახიობს მოუხდა მუშაობა. არ გახლდათ ის გამონაკლისი, ხო გეუბნებით, ძალიან ბევრი მსახიობი იყო, რომელიც არა ეპოქის მორჩილებაში, არამედ ეპოქის მოთხოვნათა შესაბამისად ბუნებრივია რაღაც თავის პროფესიულ ხარკს იღებდა. წარმოუდგენელია, რომ კომპრომისზე მიდიოდა როგორც არტისტი. რასაკვირველია და სწორედ ამ მხრივ არის საინტერესო, რომ მიუხედავად ამისა, მის სამსახიობო ნამუშევრებში გარკვეულწილად აი ის ამოსავალი წერტილი, უშუალობა, ბუნებრიობა, რომელსაც ის ეძებდა როგორც მსახიობი, აი ეს იკვეთება, ამიტომ ჩემთვის ეს ერთგვარად საინტერესოც არის, სასიხარულოც და ოდნავ დრამატული და ტრაგიკული ელფერიც ახლავს ყოველივე ამას, იმიტომ რომ მე და თქვენ ხომ წარმოგვიდგენია ალბათ რას ნიშნავს ეპოქასთან კონფლიქტში ყოფნა, ალბათ რას ნიშნავს სურვილი იმისა, რომ რაც შეიძლება მრავალფეროვანი, მრავალგვარი არეალი გქონდეს საკუთარი უნარის გამოსამჟღავნებლად და როდესაც აი ამ წირად მოცემულ ხასიათებში ეძებ ხოლმე რაღაც გარკვეულ ნიშნებს, შტრიხებს, რომელიც შეიძლება ზედაპირზე ამოიტანო და უჩვენო მაყურებელს. მაგრამ ქეთი, მიუხედავად ამ ყველაფრისა, თქვენ საუბრით დასაწყისში ახსენეთ სოცრეალიზმი და აი ამ ეპოქის ასე ვთქვათ, შვილი იყო ლეილა აბაშიძე, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, მან მოახერხა თითეული მაყურებლის, ქართველის, დღესაც გულამდე ჩასვლა, ასე ვთქვათ. აი მიუხედავად ამისა, ის როგორც პიროვნება ცალკე, არა როგორც მსახიობი, როგორც პიროვნება ლეილა აბაშიძე, მან მოახერხა ყველას სიყვარული დაიმსახურებინა. ეს ძალიან იშვიათი მოვლენაა და აი რა ქონდა, რა ხიბლი ქონდა ასეთი აი ამ საოცარ ქალბატონს, რომლითაც ყველას ასე ვთქვათ აჯადოვებდა, ხიბლავდა და ის დაიმსახურა, რაც დაიმსახურა. ბოლო წლებში როგორ განიცდიდა, რომ ეკრანზე აღარ ჩანდა და საოცრად. როდესაც პროჟექტორი მანათებს ტირიო, ისე მიხარია, რომ პროჟექტორები მანათებს, რომ ტირიო, ისე ენატრებოდა გადაღება. მართალს ვძანებთ, იცით, აი სწორედ ეს დამოკიდებულება განაპირობებდა მაყურებელთან, მაყურებლის დამოკიდებულებას მასთან, იმიტომ რომ უამრავი მსახიობი რომელიც ეკრანზე მოსწონთ, აი ამ ბმას მაყურებელთან ვერ გრძნობს თავად. ნუ ხა ძალიან ბევრია, მსოფლიოს გულისხმობ, არ ვლაპარაკობ. ეს კავშირი იშვიათია. ძალიან იშვიათია ეს კავშირი, რაღაც გარკვეულ ბრწყალებში ქიმიასთან როგორც უყვართ, ხო.
თქმა ასოცირდება, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ შემთხვევაში კონკრეტულად ლეილა აბაშიძის პიროვნულ თავისებურებაზე ალაპარაკი, რომელიც ალბათ იბადება არტისტში, მსახიობში, დამოუკიდებლად იმისაგან, რომელაც წლეულში იბადება ის, სად იზრდება, როგორ იზრდება და როგორ სივრცეში უწევს მუშაობა. მას უყვარდა მაყურებელი. თქვენ აბსოლუტურად სწორი აქცენტი დასვით. ძალიან უყვარდა მაყურებელი. ფიქრობდა პირიქით. სწორედ ამიტომ მაყურებელი გრძნობდა მის დამოკიდებულებას, ერთგვარ ბავშვურ აღტაცებას და ბავშვურ მოლოდინს მაყურებლის სიყვარულისა. იმიტომ რომ არასოდეს ძალიან იშვიათია კიდევ ერთხელ ვიმეორებ მსახიობი და იშვიათად თუ შეუძლია ვინმეს მიმართოს აუდიტორიას იმგვარი უშუალობით, როგორც ეს ლეილა აბაშიძეს შეეძლო. სწორედ ამიტომ მანერულობას არ ქონია ადგილი მის ქცევაში და დამოკიდებულებაში მაყურებელთან. არ ქონია ადგილი გაღიზიანებას მაყურებლის მხრიდან, იმიტომ რომ არ აღინიშნებოდა მასში ეს მანერულობა და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ გეუბნებით, გემოვნება სხვადასხვა ადამიანი თავისუფალია ამაში. ჩვენ შეიძლება რაღაც მოგწონდეს, რაღაცას არ ვიღებდეთ, რაღაცას ეპოქის მიერ მოტანილ სულისკვეთებას ვარქმევდეთ, ვლაპარაკობდეთ და ვისაუბროთ იმ სიყალბეზე გაუთავებლად, რომელიც საბჭოთა ეპოქამ შექმნა იმ ფსევდორეალობაზე, მაგრამ ამის მიღმა არ დაინახა ლეილა აბაშიძე როგორც პიროვნება. რა თქმა უნდა, რასაკვირველია, რომელიც ასე გალაქტიონმაც დაწერა ხო, დროშები ჩქარა, მაგრამ იმის მიღმა ხო დიდი გალაქტიონი თავად უდაოდ ყოველ მიზეს გარეშე და მით უმეტეს იმ პროფესიაში, რომელსაც ის განეკუთვნებოდა, იცით, ეს უამრავი ძალიან მძიმე და ეპოქასთან ახლოს მდგომი სირთულის მატარებელი პროფესიაა, რომელსაც ვერსად ვერ გაექცევა ალბათ ვერც ერთი მსახიობი, რომელიც ეკრანზეა და რომელიც თეატრალურ სცენაზე დგას, ბუნებრივია. და ლეილა აბაშიძეს შეეძლო ამ სირთულეშიც ეპოვა მაყურებელთან მისასვლელი გზა უდაოდ ყოველთვის. ნებისმიერ აწლეულში ხაზს გაუსვამ თუ შეიძლება ამ სიტყვას, იმიტომ რომ ახალგაზრდა იყო ის თუ შემდეგ უკვე ასაკოვანი მსახიობი ქალბატონი გახლდათ, მაინც ზუსტად აი იგივე ერთგვარობით მიმართავდა ის თავის აუდიტორიას, თავის მაყურებელს და იგივეს იღებდა მათგან ყოველთვის. დიდი მადლობა. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მან შექმნა ეპოქა კინოში, მან დატოვა სამოსავალო სახეები და მან დატოვა კვალი ჩვენს გულებში და კიდევ ერთხელ ჩვენ პოზიტივით რაც თავარია. რა თქმა უნდა. ასე ჭრიჭინულად დავასრულოთ ჩვენი საუბარი. აღდგომის დღეებში აღესრულა ის და ღმერთმა აცხონოს მისი სული, ჩვენ კიდევ ერთხელ უსამძიმლოთ მის ოჯახს. გულწრფელად უსამძიმლოთ. გასაკვირველია. და შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო კინოცოდნე ქეთევან ტრაპაიძე. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მცირე ჩანახატის შემდეგ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში დაგველოდეთ. საქართველო და ქართველიერი დიდარია თავისი ეროვნული ფასეულობით, თავისი სულიერი ფასეულობით. ყოველი მონასტერი იყო არა მარტო მოღვაწეობის ადგილი, არამედ იყო მეცნიერების ცენტრი. იწერებოდა ორიგინალური ნაშრომები. პედრიწონის მონასტერში, სატრაპეზოში იყვნენ მოხატული ანტიკური ფილოსოფოსები. დავით აღმაშენებელმა როცა გახსნა გელათის აკადემია, თქვა რომ ეს უნდა იყოს ახალი ათენი თავისი მეცნიერებით და მეორე იერუსალიმი თავისი სულიერებით. ჩვენ
გამოიარე ძალიან მძიმე გზა. ხენ გახსოვთ, როგორ იდევნებოდა ეკლესია. ეკლესიას აღარ ჰქონდა იმისი ძალა, რომ ამ დევნაში ეწერა და ემუშავა სამეცნიერო შრომებზე. და ამიტომ აი ეკლესიის საქმეს ჩვენი დიდი მეცნიერები აკეთებდნენ და თუ მეცნიერება დაეცემა საქართველოში თვითონ ქართველი ხალხის დაეცემა. მეცნიერება და ტექნიკა აკეთებს უზარმაზარ ნაბიჯებს წინ. მართალია, ზნეობა ჩამორჩა, მაგრამ მეცნიერებას და ტექნიკას უნდა ვზდიოთ ჩვენ, უნდა გვესმოდეს. სად მიდის, სად მიყავს ხალხი. ცოდნა და მეცნიერება უნდა დაემკვიდროს სარწმუნოებაზე. ადამიანი თუ განათლებულია, ის მეტ პასუხისმგებლობას გრძნობს ღვთის წინაშე, სამშობლოს წინაშე, ოჯახის წინაშე. მხოლოდ მორწმუნე ადამიანი არის მონა ღვთისა და მორწმუნე და ცოდნე ადამიანი, განათლებული ადამიანი არის მეგობარი ღვთისა. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. 6 აპრილს ჩინეთში ქალაქ ჩენდუში შედგა რიგოლეტოს პრემიერა, რომლის რიგოლეტოს პარტიას ოთარ ნაკაშიძე ასრულებდა. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები იქნებიან სწორედ ოთარ ნაკაშიძე, ოპერის მომღერალი ბარიტონი და ბანი გიორგი ჭელიძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. მოგესალმებით, ქრისტიანს გა. ჭეშმარიტად. როგორი იყო გასტროლი ჩინეთში? ძალიან კარგი. ძალიან კარგი იყო. თან ორმაგად და სამაგად სასიხარულოა, როდესაც უცხოეთში ღებულობ მონაწილეობას სპექტაკლში და თან ახლა უბრალოდ ბარიტონისთვის ყველა ნებისმიერ ბარიტონი, ნებისმიერი საოპერო მომღერალი და ამერწმუნება იმაში, რომ რიგოლეტოს პარტიის შესრულება არის ნებისმიერ მომღერლის, ნებისმიერ ბარიტონის საოცნებო როლი და ამ დროს ამ გარემოში, როდესაც ორი ქართველი მეგობარი ზურგს გიმაგრებს, ძალიან გიადვილდება ეს საპასუხისმგებლო როლი. როგორ მოხვდით თქვენ? მე მოვხვდი, კარგი დირიჟორია ლორენცო ტაციერი, იტალიელი. მასთან რამოდენიმე სპექტაკლი მაქვს ნამღერი და ესე ვთქვათ, თვითონ მირჩია ეს როლი, რომ ნამდვილად ჩემი წრიდან, ჩემი სადაც მიმუშავია მომღერლებთან, ნამდვილად ერთ-ერთი გამორჩეული რიგოლეტო იქნები, შენ და თვითონ შემომთავაზე ეს როლი, თავისი სპექტაკლი იყო. მე ისე მოხდა, რომ მე წარუდგინე ჩემი ქართველი მეგობრები, ინგა ჯახუტაშვილი, მეცო-სოპრანო და მოეწონა ძალიან
ლორენცოს და ესევე შემდეგ გიორგი შევთავაზე ჩვენი ჭელიძე ბანი, რომელმაც მართლაც შესანიშნავად გაართვა თავი, რაღაც 10 დღეში მოამზადა ეს ურთულესი პარტია და ასახელა სრულიად საქართველოს და ულოცავ გიორგის და ინგას ამ წარმატებულ პრემიერას და ჩვენც უერთდებით ამ ილოცვას. გიორგის თავად ვკითხოთ, რა ემოცია იყო? გიორგი, თქვენ გიცნობთ ჩვენი ტელემაყურებელი, არაერთხელ ყოფილხართ ჩვენი განაცემის სტუმარი, არც ისე დიდი ხანია, რაც თქვენ ეს კარიერა დაიწყეთ, ასე ვთქვათ. შეუდექით ამ გზას, რასაც ქვია საოპერო მომღერლობა და აი ამ მოკლე პერიოდში თქვენ ძალიან ბევრ წარმატებას მიაღწიეთ. როგორი განცდა იყო, როდესაც იდექით უზარმაზარი მაყურებლის წინაშე და ასრულებდით პარტიას, რომელიც როგორც ბრძანა ბატონმა ურთულესია ერთ-ერთი პარტია საოპერო მომღერლობაში და პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის გადაცემაში. და მე მინდა სრულიად საქართველოს მიუსამძიმრო ქალბატონ ილაბაშიძის გარდაცვალება. რაც შეეხება რიგოლეტოს, აი ნამდვილად ბაჩომ ახსენა, პირველ რიგში ბაჩო მიიწვიეს, ბაჩომ მე შემოთავაზა, შემდეგ სპარაფუჩილეს პარტია და ასე ვთქვათ ძალიან უცებ რაღაც მოვამზადე, დავთანხმდი და წავედით ჩინეთში, სადაც მართლაც დიდი აუდიტორიის წინაშე მინდა ვთქვა და მინდა პირველ რიგში ბაჩოს ძალიან ურთულესი პარტია ჰქონდა სამღერით თვითონ რიგოლეტო, რომელიც გამოირჩევა დრამატული ხასიათით, ასევე საშემსრულებლო ოსტატობა უნდა ძალიან დიდი ემოციური თვალსაზრისით და მომისმენია ბაჩოს მიერ შესრულებული რიგოლეტო. და ვეთანხმები ამას. კი. ნამდვილად მინდა მიულოცო პირველ რიგში მას. და ჩემს დროს რაც შეეხება, ну არც თუ ისე დიდი როლია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი როლია სპარაფუჩილეს პარტია რიგოლეტოში და მე ვფიქრობ კარგად გავარქვით ასე ვთქვათ, თავი ორიემ და ქალბატონი ინგა ჯახუტაშვილი, რომელიც ახლა აქ არ არის, გაგვექცა ბათუმში ასე ვთქვათ. თვითონ მაყურებელმა როგორ მიიღო, თვითონ მათ როგორ მოეწონათ? ყოველთვის მიჭირს, როდესაც რაღაცა კარგად მოხდება და წარმატებით არის აი ამ საკუთარ თავზე და საკუთარ მეგობრებზე საუბარი, მაგრამ ამ შემთხვევაში გავკვადნიერდები და ვიტყვი, რომ აი ძალიან დიდი შთაბეჭდება მოხვდა თვითონ ამ ქართულმა ტრიომ ესე ვთქვათ, ჩვენმა ძალიან შთამბეჭდავად წარუძდექით 20 მილიონი ცხოვრობს, დარბაზი იყო აი აბსოლუტურად ანშლაგით სავსე იყო და ესე ვთქვათ, მოლოცვები ეს აი ამ ხალხის ნაკადი არ წყდებოდა და მინდა ვთქვა, რომ იყო აი ძალიან წარმატებული სპექტაკლი. საკონცერტო შესრულებით იყო, ეს იყო ჩენდოს ფილარმონიაში, ადგილობრივი ფილარმონიის ორკესტრი, სადაც 70 ორკესტრანტი უკრავდა, ძალიან მასშტაბური ორკესტრი იყო და ესე ვთქვათ, ძალიან კარგად ჩაიარა და ესე ვთქვათ, კიდევ ერთხელ ულოცავ, თან ძალიან სასიხარულო ფაქტი ის არის, რომ ჩვენ ესე გადავწყვეტეთ და მე პირადად ესე მაქვს უკვე გადაწყვეტილი და მინდა რომ ეს პერმანენტული ხასიათი მივსცე, რომ სადაც არ უნდა ვიმღერო უცხოეთში, ჩვენი ქართული დროშა აღმართოდა, აი იქ 20 მილიონიან ქალაქში ჩვენ სამმა აღმართეთ ქართული დროშა, სადაც აბსოლუტურად დიდი ინტერესი გამოიწვია ამ დროშის ფაქტორმაც და ეს ჩვენი ქართველობაც რაღაცნაირად უფრო გამოიკვეთა საქართველოს ეს ხაზი და ესე ვთქვათ, რაღაცა ამით კიდევ უფრო მეტად გახარებული ვარ და უფრო მეტად მინდა ეს ფაქტიც იყოს. ძალიან კარგი. უკავშირდება თქვენი სამომავლო გეგმები ისევ ჩინეთ? საინტერესოა. პირველი შესრულება იყო და ვნახოთ, ალბათ შესაძლებელი იქნება რომ მოგვიწვიონ კიდევ. ან სხვა ქვეყნებში ხომ არ გეგმავთ გასტროლზე გასვლას? კი, ბევრი გეგმები მაქვს, პირადად მე ხა ამ ეტაპზე ისე მაქვს განაწილებული, რომ შემდეგი სპექტაკლი ისე რიგოლეტო მაქვს უკვე ქუთაისში, სადაც მე საქართველოშიც არის ჩვეულებრივ. დიახ, სადაც მე ვიყავი სოლისტი, სანამ იტალიაში გავიმგზავრებოდი კვალიფიკაციას სამაღლებად. მაისის სადღაც აი 10-15 მაისის აი ამ ფარგლებში იქნება რიგოლეტოს ღერი. შემდეგ გვაქვს თბილისში სიმონ ბოკარეგრას უზარმაზარი პრემიერა და აგვღებულობ მონაწილეობას და ასევე შემდეგ იდგმება ბათუმში ივნისის ბოლოს
პაიაცი, სადაც იქ ტონიოს როლს შეუასრულებ და იქაც პრემიერა იქნება, ესე ვთქვათ, აი ამ პერიოდში საქართველოს სამ ქალაქში მიწევს სამი სპექტაკლი, სამი ურთულესი როლის შესრულება და შემდეგ უკვე ზაფხულში მივმგზავრები პირველად სამხრეთ ამერიკაში, პერუში, ლიმას ნაციონალურ თეატრში მაქვს ესე ვთქვათ, გამოსვლა პირველი ჩემი სამხრეთ ამერიკული დებიუტი. საკმაოდ დატვირთული სეზონი გახლავთ. წინდა საინტერესო. გიორგი, წერამ თქვით, რომ თქვენ არც ისე დიდი ხანია, რაც აი ამ გზას დაადექით, ასე ვთქვათ და რას უკავშირდება თქვენი სამომავლო გეგმები. ჩვენ ხშირად ვეკითხებით ხოლმე სტუმრებს, ვინც უცხოეთში წარმატებით გამოდიან, მოღვაწეობენ, საბოლოოდ დაბრუნდებიან თუ არა სამშობლოში. თქვენ როგორ გესახება თქვენი მომავალი? პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ ყველა ქართველი ადამიანის, ვინც უცხოეთში მოღვაწეობს, მიზანი უნდა იყოს პირველ რიგში საქართველოს სახელის გატანა და შემდეგ, რა თქმა უნდა, საქართველოში დაბრუნება და მათი, ასე ვთქვათ, პროფესიონალიზმის აქ დახარჯვა და თუნდაც მაყურებლის წინაშე წარსდგომა და ჩემი გეგმებიც რაც შეეხება ახლა 15 აპრილს, სხვადასხვა დღეს არის 90 წელი დიდი ზურა ანჯეფარიძის იუბილე და 15 აპრილს მე მონაწილეობ ტურანდუტის სპექტაკლ ტურანდუტში, სადაც აი ეს დღე ეძღვნება მის ასე ვთქვათ ხსოვნას. და შემდეგ ოპერის თეატრი ძალიან გვეხმარება, მე სტაჟიორია ოპერის თეატრში და ივნისის ბოლოს მივდივართ გერმანიაში, ბერლინში სტაჟიორები, იქ ვატარებთ ერთობლივ კონცერტს ბერლინის შტატსოპერის, ასე ვთქვათ, სოლისტებთან ერთად იქნება ეს კონცერტი. სასიამოვნო, მე ყოველთვის ძალიან მიხარია, როდესაც ქართველები წარმატებით მოღვაწეობენ სხვა ქვეყნებში. დაბრუნდნენ სამშობლოში. რა თქმა უნდა, მაგრამ ჯერ მათ კარგად უნდა გაგვიცნონ. ეს კარგია, როდესაც ესეთი გასვლითი გასტროლი ბევრია. რა თქმა უნდა, ეგ არის ერთ ორგანიზმად არის. ანუ როგორ არის, იცით, ეგ არ არის დაუშვათ ჩვენი სფერო, ერთ-ერთი სფერო ალბათ და სპორტსმენები, რომლებიც ამ შემთხვევაში ნამდვილად არ აქვს მნიშვნელობა, რომელ კონტინგენტზე, რომელ ქვეყანაში იმღერებ, თავარია იმღერო, წარსდგე და შენი ქვეყანა ასახელო. მაგრამ უსათუოდ უმნიშვნელოვანესია, რომ შენი ქვეყანაში ინტენსიურად მიიღო მონაწილეობა და შენი ქვეყნის ეს ამაგი მე ვარ ბათუმელი და ჩემ ბათუმს მინდა აქედან მოვეფერო, ჩემს ბათუმელს მინდა აქედან მოვეფერო, რომლებმაც ძალიან დიდი დახმარება გამიწიეს მე ჩემი კარიერის წინსვლის და ესევე მინდა ჩემს თბილისს, ჩემს ქუთაისს და თლიან საქართველოს მოვეფერო, ჩემს მაესტროს ელდარ გეწადეს მოვეფერო აქედან ჩვენ ბატონმა გიორგი მახსენა თბილისის სახელმწიფო ოპერის და ბალეტის თეატრი ბადრი მაისურაძის ფაქტორი, რომელმაც უდიდესი როლი ითამაშა ეხლა მოკლე პერიოდში ოპერა აღსდგა, ესე ვთქვათ, მისი მოსვლის შემდეგ, მინდა ბათუმში ქალბატონ მარინა ჯახუტაშვილს მოვეფერო, აქედან მოვიკითხო, რომელმაც დიდ სამუშაოს აკეთებს, რომ ბათუმში განვითარდეს, ქუთაისში რეზო ჯავაღიშვილს მინდა მოვეფერო, აქედან რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც უნდა საქართველოში ოპერისა და ბალეტის განვითარება. ყველას აბსოლუტურად ჩემს მეუღლეს აქედან, რომელიც პიანისტია და მეხმარება ჩემს პიანისტს აკომპანიმენტს ხომ არ გიწევს? რასაკვირველია, აქედან ძალიან მეხმარება, ძალიან ექსტრემალური სიტუაცია მომიწია ამ ბოლო დროს და ძალიან მეხმარება ირინა ამბრიაშვილი, რომელიც შესანიშნავი პიანისტია, შესანიშნავი პროფესიონალია და რაღაცა ძალიან ისეთ ძალიან მოკლე დროში გვიწევს ახალი როლების შესწავლა და ყველანაირად გვერდით მიდგას და აბსოლუტურად არ მინდა ვინმე გავამრჩეს, ყველას მადლობა მინდა უთხრა სრულიად საქართველოს და ჩვენი ესე ვთქვათ მადლობა იქნება ამათთვის ჩვენი წარმატება და ჩვენი წარმატება საქართველოში და საზღვრებს გარეთაც. გილოცავთ ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტად აღსდგა. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმრები. ჩვენ მცირე ჩანახატის შემდეგ დავბრუნდებთ პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ, ჩვენ საუბრობდით 6 აპრილს ჩინეთში საკმაოდ წარმატებულ გასტროლზე. ჩვენი ოპერის მომღერლები ბატონი ოთარ ნაკაშიძე და გიორგი ჭელიძე იყვნენ სტუმრები. დავბრუნდებით რამდენიმე წუთში. ერთხელ მე მკითხეს
თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ სამშობლო და მე ვუთხარი მე არ ვიცი მე ვარ სამშობლოში თუ სამშობლოა ჩემში ალბათ მოდივია ჩვენი კურთხეული საქართველო ეს არის ჩვენი გენები ჩვენი წინაპრები დავით აღმაშენებელი ვახტანგ გორგასალი თამარ მეფე ერეკლე და სხვანი წარსული ისეთივე მნიშვნელოვანია როგორც აწყო და მომავალი ღვთისმადლით ვართ მემკვიდრენი მათი და ჩვენ უნდა ვახსოვდეს ჩვენი საქმენი საგმირონი ღვთისმადლი და ღვთისწყალობა რომელიც ასე უხვად ეფინება მთელ ქვეყანას და განსაკუთრებით საქართველოს მოვიდეს თქვენზე და ძალი მაღლის აქ პარვიდეთ თქვენ ჩვენთაგანი უნდა იყოს საკუთარი ცისა, საკუთარი მიწის, სამშობლოს გამონაჟური. და თუ ადამიანი გრძნობს, რომ არის სისხლი და ხორცი თავისი ერისა, გამგრძელებელი გზისა, რომლითაც მოიდენ ჩვენი წინაპრები დღემდე ის ადამიანი სორგზაზეა. გააჩნია თავისი არსებობის აზრი. ყოველ ერს გააჩნია თავისი იდეა. რა არის ქართული იდეა? წმინდა ილია მართალმა შესანიშნავად გამოთქვა. მამული ენა სარწმუნოება. ეს არის ჩვენი საუნჯე. პირდაპირ ეთერში შემოგვერთდა ისტორიკოსი მიხეილ ბახტაძე. მოგესალმებით ბატონო მიხეილ, ქრისტე აღსდგა. გილოცავთ. ჩვენ ახლა აღდგომის ბრწყინვალე შვიდეულში ვიმყოფებით, ეს სასიხარულო დღეებია, თუმცა გუშინ იყო 9 აპრილი და არ შეგვიძლია რომ არ გავიხსენოთ ეს დღე. რა მოვლენა იყო საქართველოს უახლეს ისტორიის ერთ-ერთი ტრაგიკული დღე იყო. რა მოვლენა იყო ეს ქართველი ერისთვის? მე ვფიქრობ, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დღე არის ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. 1999 წლის 9 აპრილი და შემდგომ უკვე 91 წლის 9 აპრილი. რაც შეეხება 1999 წლის 9 აპრილს,
ეს იყო იმ ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის როგორ გითხრათ, ალბათ კულმინაცია, რომელიც საქართველოში ყოველთვის იყო, მაგრამ ხელახლა გააქტიურდა სადღაც 80-იანი წლების მეორე ნახევარში, რა. თუ გავიხსენებთ, აი 88 წლის ნოემბრის აქციები, არა, შიფშილობა დავუშვათ. როგორ მოუწევდა საქართველოში ეს სიტუაცია? იცით შესაძლოა, მოყოლებული 21 წლიდან ეს ეროვნული მუხტი საქართველოში ყოველთვის იყო. ზოგჯერ ძალიან აქტიური იყო, თქვა შეერაგებული აჯანყებებიც იყო, ზოგჯერ შეიძლება მინელებული იყო, მაგრამ ყოველთვის არსებობდა. და 80-იანი წლების მეორე ნახევარში საბჭოთა კავშირში დაწყებულმა აი ამ პოლიტიკამ, ხო, ეგრეთ წოდებულმა პერესტროიკამ, გლასნოსმა, რაც გულისხმობდა პრინციპში იმპერიის ტრანსფორმაციას და მეც არაფერს. აი ამან გარკვეულწილად თუმცა არსობრივად და შინაარსობრივად იგივე იყო. იგივე იყო, იცით, აი ზუსტად 9 აპრილმა ეს დაადასტურა. რომ იმპერია მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება დეკლარაცია გააკეთა, რომ იცვლება და დემოკრატიული ხდება, თავისი არსით იგივე დარჩა. როგორც კი ერმა მოითხოვა დამოუკიდებლობა, რომელიც პრინციპში ანტიკანონიერი არაფერი არ იყო, იმიტომ თვით საბჭოთა კონსტიტუციაშიც კი ეწერა, რომ თითო რესპუბლიკას აქვს გამოყოფის უფლება. იმ წუთას გაუსწორდა ეს სასტიკად და რაც მთავარია ეს იყო მაგალითი სხვებისთვის, რომ იგივე შეიძლება თქვენც მოგივიდა და თუ გახსოვთ მე თქვა ბაქოში იყო ძალიან ძიმე მოვლენები, ვილნიუსში იყო შემდგომ ძალიან ძიმე მოვლენები. რაც შეიძლება 99 წლის 9 აპრილს ლოგიკურად დაიწყო ყველაფერი თქვენ გახსოვთ 4 აპრილს. ეს იყო გარკვეულწილად რეაქცია იმაზე, რაც მოხდა, ეს იყო ლიხნის ცნობილი წერილი, როდესაც ერთმა ნაწილმა აფხაზის სეპარატისტებისა მიმართა მოსკოვს თხოვნით, რომ თქვათ აფხაზეთი გამხდარიყო რუსეთის ფედერაციის ნაწილი ან ცალკე რესპუბლიკა და აი 4 აპრილს დაიწყო ამაზე რეაქცია, მაგრამ ძალიან მალე და ძალიან ზუსტად იყო, რომ შემდგომ მთავარი საკითხი დადგა საქართველოს დამოუკიდებლობის საკითხი. და აბსოლუტურად მშვიდობიანი მიტინგი იყო მოგეხსენება და არაფერი იქ არ იყო, მე საბჭოთა პროპაგანდა ცდილობდა ეთქვა, რომ იქ იყვნენ ექსტრემისტები, იყვნენ შეიარაღებულები, აბსოლუტურად არაფერი არ იყო. რა უნდა ეკრათ სხვა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აბსოლუტურად მშვიდობიანი მიტინგი იყო, სრულიად საბჭოთა კანონების მიხედვითაც კი სრულიად კანონიერი მოთხოვნა იყო, მოვითხოვდით დამოუკიდებლობას და არაფერი იქ ისეთი არ იყო, რომ მომხდარიყო ესეთი ძალადობრივი დაშლა ამ მიტინგისა. ეს იყო დასჯა, ეს იყო ქართველი, ეს კიდევ ერთხელ დასჯა და იმისთომ, რომ ის იბრძოდა თავისუფლებისათვის და ამასთან ერთად ვიმეორებ, ეს უნდა ყოფილიყო მაგალითი სხვა რესპუბლიკებისთვისაც, რომ თქვენც იგივე მოგიღოთ. ჩვენ გვახსოვს კადრები, როდესაც უწმინდესი მოუწოდებდა მათ სიმშვიდისკენ შეძახილები ისმოდა ხალხი და რომ ჩვენ ფიცი გვაქვს დადებული. ანუ მათ ისე ქონდათ გააზრებული, რომ მათ აუცილებლად ისინი იქ უნდა მდგარიყვნენ და შედეგისთვის მიეღწიათ, რომ უწმინდესის დარიგებასაც კი აღარ მიაქციეს უკვე ყურადღება. კი, მაგრამ და ხშირად ცალმე ხოლმე შეკითხვას, აი რომ არა ვთქვათ, აი ასეთი არჩევანი რა მოყვებოდა ამას და აი თქვენ როგორც ისტორიკოსი საინტერესო თქვენი შეფასება. ძალიან საინტერესო კითხვაა და ალბათ თითოეულ ჩვენთაგანს დაუსვამს თავისთვის, რომ ვთქვათ, რომ დაგვეჯერებინა უწმინდესისთვის და ვთქვათ, გადავსულიყო იგივე მიტინგი ვთქვათ ქაშვეთის ეკლესიის ეზოში, რა მოხდებოდა, მაგრამ სამწუხაროდ ამაზე პასუხს ვერ გეტყვით, ეხლა ისტორია არის ის, რაც მოხდა. რა მოხდებოდა ეს არავინ არ იცის, იცით? ერთი ამ უნდა გამეთვალისწინოთ, ძალიან დიდი ემოციური მუხტი იყო იმ მომენტში იქ რა. და კიდევ ერთ ამას გეტყვით მე, ალბათ არავის არ ეგონა მაინც რომ აი ესეთი სასტიკი დარბევა მოხდებოდა, იცით? მიუხედავად იმისა, რომ არავის არ ჯეროდა, იცით, შინაგანად. იმიტომ მიუხედავად იმისა, რომ კი ბატონო ვიცოდით, რომ საბჭოთა კავშირი გვახსოვდა 9 მარტის მოვლენები 56 წელს, აი მაინც საზოგადოების უდიდეს ნაწილს არ ეგონა თუ აი ესე სასტიკად შეიძლება ვინმე გაუსწორდეს თავისუფლება. მიუხედავად იმისა, თავად ეწერათ იმ ჭალებში კონსტიტუციაში. მიუხედავად ამისაც, რომ თუ გახსოვთ თქვენ 8 აპრილს დილით სამხედრო ტექნიკა ჩაატარეს ჭავჭავაძის გამზირზე და უსთაველის გამზირზე, როგორც ჩანს დაშინების მიზნის მოსახლეობის, მაგრამ ამან პირიქით გამოიწვია, იცით? უფრო მეტი ადამიანი გამოვიდა, უფრო გააღურა ეს ემოცია. ეს იყო რეაქცია აი ამაზე და იცით რა შესაინტერესო, ხა ყოველთვის მეს ერთი კითხვა მაქვს ხოლმე, გასაგებია ეს 9 აპრილის რაც მოხდა ყველაფერი, მაგრამ ერთი რამ არის 7 აპრილს გაიმართა პარტიული აქტივის შეხვედრა. და არის ეს ჯუმბერ პატიაშვილის მოგონებებში, შემდეგ სობჩაკის კომისიის დასკვნაშიც, რომ ოდესაც საქართველოს კომპარტიის ცეკავს დივანი დარბაზში შევიდა, მასთან ახლდნენ იგორ როდიონოვი და კოჩეტოვი, რომელიც იყო თავდაცვის მინისტრის მოადგილე. დარბაზი შეხვდა მათ აპლოდისმენტებით.
აი ძალიან საინტერესოა, იცით, დარბაზმა დაინახა, რომ შემოვიდა რესპუბლიკის პირველი პიროვნება, შემოყვა ორი მაღალი ჯინოსანი საბჭოთა არმიის და აი ამ ორ მაღალ ჯინოსანს შეხვდნენ აპლოდისმენტები. აი მე სულ მაინტერესებს იმ ადამიანების იმას ჩამახედა, რატო უკრავდნენ, განცდა რატო უკრავდნენ ტაშს ამ ორ დიდ სამხედრო ჩინს და რა იყო. რა თქმა უნდა, ხა მე ვერ ხვდები, აი რატო ჩათვალეს, რომ ეს ორი მარშალი არის მისი დამცველი. აი რა ხდებოდა, აი ძალიან საინტერესოა, იცით, ჩემთვის ნამდვილად, აი ის ხალხი მაშინ რატო შეხვდა აი ამ ისინი ისეთი იდეოლოგიით იყვნენ აღზრდილები, რომ მათთვის ალბათ ისინი მისაბაძი ადამიანები იყვნენ. იცით რა მესმის, მაგრამ ეს უკვე 99 წელია, უკვე ყველაფერი იცის რა არის. შეიძლება დაუშვათ 70-იან, 60-იან, 40-იან წლებში ვიღაცას კიდე არ ცოდნოდა რა მოხდა 21 წელს და რა და როგორ იყო, მაგრამ 99 წელია უკვე ყველაფერი იცის, რომ მოხდა ოკუპაცია, რომ ეს არის იმპერია და ნუ რა ვიცი, ჩემთვის მაგალითად გასაკვირია. სხერპლი რომელიც აი ამ დღეს ეს დაამწიფა, ასე ვთქვათ, ეს განცდა, რაზეც საუბრობდით, აი ეს რაც შინაგანი ემოცია, თავისუფლებისკენ სწრაფვა და ეს სხერპლი შეიძლება ვინმესთვის იყოს ხელმოსათვლელი, მაგრამ ჩვენთვის ძალიან ბევრ ამას ნიშნავს. ეს საოცარი ადამიანები, ახალგაზრდები, რომლებიც ანთებული აბსოლუტურად გულწრფელი ემოციით, რომლებსაც ენატრებოდათ სამშობლოს თავისუფლება და ეს ადამიანები შეეწირნენ აი ამისთვის ბრძოლას. რა მნიშვნელობა აქვს მათ სიცოცხლეს, მათ სულს და მათ სისხლს გაღებულს ჩვენთვის. იცით რა, ეს არის კიდე ერთი მაგალითი იმისა, რომ თავისუფლებისათვის უნდა იბრძოლო და მათ უჩვენეს აი ეს თავდადება და ის გმირობა, რაც სჭირდება იმისათვის, რომ მოიპოვო თავისუფლება. მათ შორის ქალბატონებმა. ქალბატონებმა და ეს თავისუფლება შეინარჩუნო. იცით, ძალიან ხშირად არის ხოლმე ეს საუბარი, რომ ნუ ეს იმპერია მაინც დაინგრეოდა და რა საჭირო იყო ეს ყველაფერი იმის და არიკავით ჩუმად და იცით რა, ესე რომ ვილაპარაკო, რომ არავინ არაფერი არ გააკეთოს, ყველა ჩუმად ვიჯდეთ. შეიძლება არც ასეც დაინგრეული იყო, იცით. ეს საუბარი მე ვფიქრობ არ შეიძლება ეს იყო თავდადება და თავგანწირო სამშობლოსა და თავისუფლებისათვის და მე ვფიქრობ რომ აი სწორედ 9 აპრილს საქართველოში დამთავრდა საბჭოთა ხელისუფლება. კი ფორმალურად დამთავრდა 90 წლის 28 ოქტომბერს, მაგრამ ფაქტობრივად ის დამთავრდა უკვე 9 აპრილს. თუ კი ვინმეს კიდე რამე ილუზია ჰქონდა, ეს ყველაფერი დაიმსხვა და კიდევ რა თქმა უნდა, ამას ჰქონდა ის მაგალითიც, რომ მთელ მსოფლიოს ამან დაანახა, რომ საბჭოთა იმპერიას რჩება ისეთად, როგორიც ის იყო. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ფასადი შეიცვალოს, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მისმა მინისტრებმა გაიცინონ და რაღაცა იხუმრონ კიდეც, ის რჩება მაინც იმ საბოროტების იმპერიად, როგორც ის იყო. რომ არ ყოფილიყო ეს 9 აპრილი, ნუ ამაზე ხშირად ვლაპარაკობთ ხოლმე, მაგრამ ესე მალე მოხდებოდა ეს რეფერენდუმი. იცით რა, თითქოს იმის გამოძახილი იყო, ისე მცირე პერიოდში მიყვა. ამან რა თქმა უნდა დააჩქარა კიდევ ერთხელ მეუფეს პროცესები და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩემის აზრით აი იქ დამთავრდა საბჭოთა ხელისუფლება საქართველოში და ესეც ძალიან სიმბოლური იყო, რომ მე 91 წელს სწორედ 9 აპრილს გამოცხადდა დამოუკიდებლობა. ჩვენ საზოგადოებაში რატომღაც სულ არის დავა 9 აპრილი თუ 26 მაისი და მე ვფიქრობ, საკითხი არასწორადაა დაყენებული. ორივე აღსანიშნავია და ორივე საზეიმო დღე არის. არის ესეთ მაგალითად იგივე ლიტვაში ორჯერ აღნიშნავენ არა, იმიტომ რომ იმათაც ორჯერ დაკარგეს დამოუკიდებლობა. ასე რომ მე ვფიქრობ, აი როგორც მნიშვნელოვანი არის 26 მაისი, ისეთი მნიშვნელოვანია 91 წლის 9 აპრილი, იმიტომ რომ აღვადგინეთ დამოუკიდებლობა. სამწუხაროდ ჩვენი ისტორია ისე წარიმართა, რომ 20 საუკუნეში ორჯერ მოგვიწია დამოუკიდებლობის გამოცხადება. კეთილი. რამდენად მნიშვნელოვანია აი რადგან საუბრობთ ახლა უახლესი ისტორიის ცოდნა მომავალი თაობისთვის. ანუ აი ეს რაღაცა განცდა იმისა, თუ რა მოხდა არც ისე შორეული წლების წინ. იცით რა, მე ვფიქრობ, რომ რამდენად აუცილებელია ეს, რომ ჩვენ ვასწავლოთ, ასე ვთქვათ, გავახსენოთ, დაფიქრდენ ამაზე, რა მოხდა 90-იან წლებში, რა იყო 9 აპრილი. მე ვფიქრობ, საერთოდ ზოგადად ისტორიის ცოდნა კარგია, იმიტომ რომ როგორც ისტორიკოსი ამას. როგორც ის გუჩვენებს, არ დაუშვით შეცდომა, რატო დაუშვით, რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა გავაკეთოთ, რაც შეეხება აი ამ მოვლენებს, მე ვფიქრობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უჩვენებს, რომ შეგვიძლია ქართველებს ვიყოთ ერთიანები.
ხო, რაღაც იდეის გარშემო გავერთიანდეთ, არა, ეს მით უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იქიდან მოყოლებული სულ დავიშალეთ და სულ დავიქსაქსეთ და სულ არის ერთმანეთთან კამათი, გიშპი და აი ეს უჩვენებს, რომ შეგვიძლია ერთიანები ვიყოთ და თუ როცა ჩვენ ერთიანები ვართ, შეგვიძლია ძალიან დიდი მიზნების მიღწევა და ძალიან დიდი საქმეების გაკეთება. მე ვფიქრობ, აი ამის მაჩვენებელია ეს და აი ამისთვისაც უნდა გამოვიყენოთ ეს, რომ უჩვენოთ, რომ საჭიროა ერთიანობა და თავისუფლებისათვის ბრძოლაში მით უმეტეს და თუ ვიქნებით ერთიანი, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ძალიან ბევრ ამის შევძლებ. ქრისტე ახსკა. ჭეშმარიტად. გილოცავთ კიდევ ერთხელ და მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა მოწვევით. დღეს შეგახსენებთ თქვენ და ტელემაყურებელს, რომ ივერის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის დღესასწაული აღინიშნება და 12 საათზე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე სიონის საპატრიარქო ტაძარში საზეიმო ღვთისმსახურებას აღავლენს. რუსკა გეჯაძე და გიორგი მერებაშვილი უწყებოდით დღევანდელ გადაცემას. დიდი მადლობა, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. ქრისტე ახსკა. ჭეშმარიტად, ასეთი იყო 10 აპრილის დილის განთიადი.